საძინო ამ გულს მოეფერება მომენატრე ძალიან რა ვქნა რა მეშველება მომენატრე ძალიან გოგო რა მეშველება მიგვარის ნეტარება თუ ჩიტვინოს ეტანება. ჯგუფების დაცვას ვიწყებთ მეათე კლასიდან. ვადლებ ჯგუფის წევრ. ჩვენ გაგიხსენთ თემა ღვინო. და მის მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ ყველას კარგადაა ცნობილი, რომ საქართველო ღვინის სამშობლოა და მქონდათ ძალიან ბევრი ფაქტი აგუპურებდა. მქონდათ ის, რომ ჭირის ტაიმის შემოქმედების დროს მთელ საქართველოში ამბავი იყო გვაზები და ეს იყო თემში დავიწყე და ეს მიზეზი შეხვდა ქართულთა ძვირადი შელავა. რაც შეეხება ღვინის სახეობებს, არის ჯიშობრივი და კუპაჟური. ჯიშობრივი არის ღვინო, რომელიც ერთადერთი სახეობის კურდღლის გამზარდება, ხოლო კუპაჟური რამოდენიმე სახეობისგან და ბევრად უფრო მიღებული და ხარისხიანად ითვლება და უფრო ძვირად ღირებულია ჯიშობრივი ღვინო. კიდევ იყოფა ორ ჯგუფად, ტკბილი ღვინო, მშრალი ტკბილი ღვინო და უბრალოდ მშრალი ღვინო. შორის განსხვავება ის არის, რომ მშრალ მოწბო ღვინოს თან იმატებენ შაქარს, ხოლო უბრალოდ მშრალ ღვინოს კი შაქრის გარეთ. წყაროები არის ვაზთან და ღვინოსთან დაკავშირებით საქართველოზე ქართულ, სპარსულ და ბერძნულ წყაროებში. და ყველა ეს წყარო მოგვიფრობს იმაზე, თუ როგორ განვითარებული იყო საქართველოში ვაზის და ღვინის კულტურა. ასევე გარდა ამისა, მწერები მას კარგად იცოდნენ, თუ როგორი ძვირფასი იყო საქართველოს ის ვაზი, ამიტომ თემურლენგმა ერთ შემოსევის დროს ყველა კახეთში ყველა ვაზი ამოძირკვა და დატოვა, რაც საქართველოს ეკონომიკურ ზარალს ისახავდა იმისგან, მაგრამ ქართველმა მაინც შეძლო და ყველა ასევე ვაზი და ყველა მათ შორის ყველა ჯიში აღადგინა. გვაინტერესებს ჩვენმა თანაშემწე ყარსმა როგორ გაიგო ჩვენი მონაკვეთი, ამიტომ რამდენიმე გვარს დავუსვამთ კითხვას. აი ფიზიკური ალგებრა და დაწერეს შემოსასვლელი ბაზა. მაშინ მეორე მონაწილე არის. მე შორენა. და მესამე ესე იგი, პირველი კითხვაა, რა არის ღვინო? რა გასმევთ? დრო დრო ამოდი. მაშ ასე მეორე საიდან წარმოდგება სიტყვა ღვინო. ესე იგი, დრო ამოიწურა. რა განსხვავებაა მშრალ ღვინოსა და მოწყობ მშრალ ღვინოს შორის? მაშ ასე მეოთხე კითხვა. რამდენ ჯგუფად იყოფა ღვინო ხარისხის მიხედვით და რომელია ყველაზე მაღალხარისხიანი? მონაწილე დეპუტატები არ ვიცი, მაგრამ გეშა, სტუმრებიდან და არ მე მინდა რა მსურველები ყავს. ეს ჩვენი წინ იყო მასწავლებლების ვაჟი გაქვთ, ანუ სტუმრები არიან ჩვენი ღვინო ნომერი პირველი და შამპანსკი ცოტა. რატო ვთქვათ რა არის? რომელი? რომელი? არ კუთხე მაგის უნდა ჯერ სად რა. მოთოდი არ დავუწყე. ეხლა შეგიძლიათ დაარკვიოთ. ესე იგი, კითხვის კონკურსში ხმების უმრავლესი რაოდენობით გაიმარჯვა ნათია ეხვარიამ და მას გადაეცემა საჩუქარი. მეორე იმიტომ რომ. პირველი გახლავთ ოდესა, მეორე არის ყოჯალისში. მაგრამ კონკურსის გამარჯვებულად გამოაცხადეს მაინც ბაქო. მე ძალიან ბანალური სადაცნელო შემოგთავაზებთ. გიმნაზია წავადი. აი ჩვენი ბავშვების, თქვენ აგერ აქ გახართ, აი ჩვენთან გვიმართეთ. აი იცით რას გავუმართებთ? აი ერთმანეთს გიმნაზიაში ყველა მე თქვენ საკითხავ და თქვენ მე. ანუ ჩვენ აი ვის დამოქება ხო? სულ ყველა მოღოლილი ვართ. სულ ყველა მოღოლილი ვართ. აი პირველი აგურის შრამზებიდან, ქართული დამჭვრელიდან და აი ჩვენი სახით, აი რა ძალიან გამარჯვია, ვერავინ არ გადაგვიდეს ნაცრად რა დაგვაჩინა და რომელიც არის ჩვენი კარგი, მე კაი ღვინო დამალები აი ამ დასწრებით 10 საზოგადოების უმრავლესობას ქართველ მანძილოსნებს გაუმარჯოს, რომლებიც მართალია ეხლა აღარ არის, ასე ვთქვათ, აქტუალური, მაგრამ ადრე იყო, რომელიც ქალბატონსაც მანძილი ეკეთა, ის იყო ღირსეული და იმას ჰქონდა ნამდვილი ქართველი მანძილოსნის სტატუსის წარების უფლება და მოდით, რომელიც ქართული მანძილის წარების ღირსია, საქართველოს ქალებს გაუმარჯოს. დედა არ არის იქ და შენ შორისო და მერტმა ყველა დიდხანს გიცოცხლოს დედები და ეს ვარდა დიდხანს ყოფილიყო შავო მყარები. აქ მოდით დეგუსტატორებს გავგუზაროთ. გამოვიდა სოსო გორაშვილი. აი პატარა. რა გაქრები? მე ბავშვებო მართლა სერიოზულად მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ თქვენც და გეზიეტა მასწავლებელსაც. ეხლა რატომ? როდესაც ქიმიის, ფიზიკის, ბიოლოგიის პრობლემა დადგა სკოლაში, იმიტომ რომ ტრიმესტრულმა სწავლამ ძალიან აი ამ საგნების როლი თითქოს უკან გადაწია, როდესაც ჩვენი სკოლა ყოველთვის ამაყობდა ზუსტად ამ საგანში მიღწეული წარმატებებით და თან ეს ალბათ ცხოვრებამაც, რომ ქიმია აღარ ბარდება თუ სამედიცინოზე არ წახვალ. ეს არის შესანიშნავი გაკვეთილი, როგორ შეიძლება აი თითქოს უინტერესო საგანი, რომელიც აღარ ჭირდებათ ბავშვებს, გახდეს საინტერესო. დიდი მადლობა გენრიეტა მასწავლებელო ამისათვის. მე იმის იმედიც მაქვს, რომ ეხლა აი აქ რომ მან ლექსი თქვა, ეხლა გვარები კერმალოშვილი ხომ? ჩემი შვილი არ შემეშალოს ბიჭუნა, რომელიც ჩოხაში იყო. თქვენ ისინი არასოდეს არ დათვრებიან, თქვენ ღვინის ფასი გეცოდინებათ და თქვენთვის ღვინო არ იქნება მარტო თრობის საგანი. გმადლობთ აი ამ ლამაზი. ღვინო არის ნეტარება, კუჭი ღვინოს ეტანება, შენი.